საქართველოში თავისუფალ ბიზნესთა ასოციაცია დაბრუნდა. ეს არის მცირე და საშუალო ბიზნეს სუბიექტების გაერთიანება, რომლებიც აღიარებენ თავისუფალ საბაზრო ეკონომიკას, მოქმედებენ დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხითა და სწამთ ბიზნესში ჯანსაღი კონკურენციის, როგორც განვითარების უმთავრესი სტიმულატორის. თავისუფალ ბიზნესთა ასოციაციის დამფუძნებელი პაატა ბაირახტარა გახლავთ. ასოციაციის დირექტორი კი ნოდარ სირბილაძეა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგანაც დავაფუძნეთ ჩვენ თავისუფალ ბიზნესთა ასოციაცია, რომლის ერთ-ერთ მთავარ მიზანს წარმოადგენს ბიზნესის ინტერესების დაცვა. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ჩვენ ვუყურებთ ტენდენციას, როდესაც სახელმწიფოს მხრიდან ბიზნესში ჩარევა, უხეში ჩარევა, სავსებით რაღაც ჩვეულებრივ მოვლენად იქცა და ფაქტობრივად ის მონაპოვარი, რაც გულისხმობდა იმას, რომ თავისუფალი ბიზნესი უნდა არსებობდეს, ამას ეტაპობრივად ჩვენ ვკარგავთ. აქედან გამომდინარე, ეს პროცესი რომ შევაჩეროთ ჩვენი ასოციაციის საქმიანობის ფარგლებში, ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი საქმიანობით იმისათვის, რათა ბიზნესის კონკრეტული ინტერესები იქნას დაცული და მათი ხმა საზოგადოებაში ისმოდეს ხმამაღლა. ჩვენი აქტივობები შესაბამისად სწორედ აქეთკენ იქნება მიმართული, იგივე მედიასთან ურთიერთობის მიმართულებით, სხვადასხვა ანალიტიკური კვლევების განხორციელების მიმართულებით, რომ ერთის მხრივ საზოგადოებას, ხოლო მეორე მხრივ სახელმწიფოს ვაჩვენოთ, რომ არ შეიძლება ბიზნესში ესეთი უხეში ჩარევა და ბიზნესს პირიქით სჭირდება თავისუფლება და მხარდაჭერა სწორედ ამ თავისუფლებაში გამოიხატება. ჩვენ ღია ვართ ყველა ტიპის, ყველა ფორმის ბიზნესისთვის, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და ვიყოთ ერთად, ასე ვთქვათ, გავატაროთ საერთო ინტერესები. თავისუფალი ბიზნესი არის ის, რაზეც ყველა განვითარებული ქვეყნის ეკონომიკა დგას და არის დაშენებული. სამწუხაროდ დღეს ჩვენ მივიღეთ რეალობა, როდესაც ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს სახელმწიფოს ჩარევა თავისუფალ ბიზნესში. ეს განსაკუთრებით დიდ პრობლემას უქმნის მცირე და საშუალო ბიზნესებს. დაწყებული სხვადასხვა სრულიად გაუაზრებელი რეგულაციებიდან გაგრძელებული იმ სხვადასხვა შეზღუდვებითა და როგორც დასაწყისში ვახსენე ჩარევებით, რომელსაც არანაირი რეალური აზრი არ აქვს და ბიზნესისთვის ხელის შეშლის მეც არაფერს აკეთებს. თავისუფალ ბიზნესთა ასოციაციის მთავარ მიზანსაც სწორედაც წარმოადგენს მცირე და საშუალო ბიზნესის დახმარება, იმ პრობლემებისა და ბიუროკრატიული ბარიერების დაძლევაში დახმარება, რომელიც, როგორც უკვე ვახსენე, საკმაოდ მნიშვნელოვან წილად უქმნის პრობლემებს და ყოველდღიურად ხელს უშლის ოპერირებაში მცირე და საშუალო ბიზნესს. ჩვენი ასოციაციის კარი ყველა ბიზნესისთვის ღიაა. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ პრობლემაზე სამუშაოდ და ნებისმიერ პრობლემაზე მზად ვართ დავეხმაროთ ბიზნესს იმ გამოწვევების დაძლევაში, რომელიც ყოველდღიურად, ყოველკვირეულად სხვადასხვა მიმართულებით ექმნება, დაწყებული როგორც რეგულაციებიდან, ისე მთავრობის ჩარევებიდან მცირე და საშუალო ბიზნესში. თავისუფალ ბიზნესთა ასოციაცია იქნება ბიზნესის ხმა, რომელიც იმუშავებს მათი ინტერესების დასაცავად. ასევე ხელს შეუწყობს საზოგადოებაში მეწარმეების მიმართ პოზიტიური განწყობის ფორმირებასა და დამკვიდრებას. ხელს შეუწყობს ჯერ კიდევ საბჭოთა ეპოქიდან გამოყოლილი სტერეოტიპების მსხვრევას და წარმოაჩენს ბიზნესის მნიშვნელოვან როლს საზოგადოების კეთილდღეობის შეუქცევად ზრდაში.